მოგესალმებათ ვანო ჯავახიშვილის შოუ ძალიან დიდი მადლობა აპლოდისმენტებისთვის დავიწყებ მონოლოგის მოყოლას ძალიან საინტერესო თემები გველოდება წინ მინდა ჩვენ მთავრობას ძვირფასო მეგობრო მიულოცო ძალიან წარმატებული კვირა ჰქონდათ ძალიან წარმატებული არა ხა ტერიტორიები კი არ დაუბრუნებიათ არც პენსია გაუზრდიათ და არც ეკონომიკა უყავებიათ უფრო მეტი მოხდა ნაციონალური მოძრაობიდან წავიდა 4 წევრი გოგა ხაჩიძე, ზურა ჯაფარიძე, პალიკო ყუბლაშვილი და გიორგი მელაძე. ნუ ამაზე საინტერესო კომენტარი გააკეთა თვითონ პრემიერ-მინისტრმა, გახარებულმა პრემიერ-მინისტრმა, ნახოთ ეს ვიდეო. გასაკვირიც იყო რომ აქამდე არ დაიშალნენ, მაგრამ მე ვიცი რომ შიგნით კიდევ 3 ჯგუფად იშლება ნაციონალურ მოძრაობას, რომ ჯერ კიდევ არ არის ეს. ჯგუფებია საუბარი. ხედავთ რა მაგარი პრემიერ-მინისტრი ყავს. ამან ის კი არის ის ხა ეკონომიკას და სიღარიბას როგორ უშველოს. ესენი კი არის თორე ხა ნაციონალებზე რაც გინდა კითხე პრობლემა არ არის ეგენი ყველაფერი იცის ყველაფერი რაც გინდა კითხე არ არის პრობლემა ნაციონალური მოძრაობიდან 4 ადამიანის წასვლამ გააბედნიერა ქართული ოცნება ნუ მალე საერთოდ დაიშლებიანო ვიღაცა ერთმა თქვა აქამდე როგორ გაძლესო ერთმა თქვა საერთოდ და ხადური საერთოდ გაბადრული სახით დადიოდა და იყო ერთი ჟრიამული და ამ ბედნიერებაში ლარიკი გაუფასურდა კიდე ერთი პუნქტით. ეს ბედნიერებაში. არადა მახსოვს ხელისუფლებაში რომ მოხედით, როგორ ამაყობდით, რომ ხომ მოგაშორეთო ნაციონალური მოძრაობაო. ხომ მოგაშორეთ, მაგრამ ისე წაიყვანეთ საქმე, ისე წაიყვანეთ, რომ ახლა ერთის მაგერ უკვე 2 ნაციონალური მოძრაობა გვყავს. ორნი არიან ეს. თუნდაც წასული ეს 4 კაცი ალბათ ცალკე პარტიას შექმნის და ვისაც მოგინდებათ არჩევნებში რომ ხმა მისცეთ, შეგიძლიათ შემოხაზოთ ნომერი 5A. 5A, იმიტომ რომ 5 ნაციონალური მოძრაობა, 5A უკვე ესეები. წამოსulis მიზეზად ამ სკანდალურმა ოთხეულმა ის დაასახელა რომ ხალხს ახალი სახეები ჭირდებაო. ახალი სახეები და რა ჭკვიანური ნაბიჯია სხვათა შორის მინდა შევაქო ეს ხალხი ძალიან ჭკვიანური ნაბიჯია ნაციონალებიდან წავიდნენ ახალი სახეები და პარტიაში დატოვეს ის დრომოჭმული და გახუნებული სახეები დრომოჭმული წავიდა ახალი სახე პალიკო ყუბლაშვილი და დატოვა ის დრომოჭმული საჯაია მარიამი დრომოჭმული გახუნებული სახე მოკლედ ამ 4 კაცმა თუ ახალი პარტია შექმნეს ძვირფასო მეგობრო სახელად ალბათ დაირქმევენ ესეთ ძალიან საინტერესო სახელები ბითლზი და დემოკრატები მაგალითად ბითლზი და იმიტომ ძალიან კარგია ან მაგალითად ჯაფარიძე და 3 მუშკეტერი ძალიან კარგი სახელები მაგათ სახელები შეიძლება აირჩიეს აქედან 26 მაისს აღინიშნა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ძვირფასო მეგობრებო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე რუსთაველის გამზირზე არ ჩატარებულა სამხედრო აღლუმი, სწორადაც მოიქცა მთავრობა, აბა ხომ არ გამოიყვანდნენ ამ ძვირადღირებულ ტანკებს და ხომ არ გააუბედურებდნენ ამ ჩვენ გზებზე. ტანკია, ისიც ფუჭდება, ხო? მთავრობამ თქვა, რომ საერთოდ არ გჭირდება სამხედრო ძალის დემონსტრირებაო და იარაღი ჟღარუნიო აღლუმზეო. საერთოდ არ გჭირდება, რა თქვიდაო. უნდა დაუჯეროთ ჩვენს ხელისუფლებას, აუცილებლად ტრადიციებიც უნდა შევცვალოთ ძვირფასო ტელემაყურებლებო. აუცილებლად შესაძლოა ტრადიციები. ანუ აწი ადამიანს ბიჭი რო შეეძინება, თოფი კი აღარ უნდა გაისროლოს, ბუშტი უნდა გაბეროს. ბუშტს გაბერავს და მიხვდები რომ ბიჭი შეეძინა და ეს ბედნიერები ვიქნები. 26 მაისს რუსთაველზე მთავრობის წევრებმაც ისეირნეს, გამოფენები დაათვალიერეს. მათ შორის იყო თია წულუკიანი, ვნახოთ ეს ვიდეო. ყველა უწყების პირველმა პირმა ისაუბრა დღეს და შეაფასა ის საქმიანობა, რომლის ნახვაც მოქალაქეებს რუსთაველის გამზირზე დღეს შეუძლიათ. ხალხმა ეს რომ დაინახა, ეგრევე ლექსი მიუძღვნა 26-ია დღესაო, თეა ვერ შეწვა წრესაო. ეხლა თქვენ გონიათ რომ მართლა ვერ შეწვა? ვერ შეწვა? არა ხალხო, ეგ სპეციალურად გააკეთა. ჭკვიანია წულუკიანი, ეხლა არ უნდა არაფერში თავის გაყოფა. იცის მაგა როგორ უნდა იმოქმედოს. ამ სახალხო სეირნობაზე ერთი უცნაური დამთხევა მოხდა ეკა ბესელიას, მანანა ყობახიძეს, ნარმანიას მეუღლეს და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს ერთი ფერის შაბიამნის ფერის 60 ეცვათ ნახოთ ეს ფოტო.
დაინახეთ ხო ესე იგი რო გახედავდი კი იყვნენ ახლაც შეწამლული ვენახივით ეს ჩაულებრივად ესეთ ფერებში მოკლედ ეს იყო United Colors of ოცნება ეს სლოგანიც მოუხდა ძალიან არა რა ოცნების დიზაინერებში თუ ნაციონალები იყვნენ ჩანერგილები მართლა ვერ დავიჯერებდი ამ ამბავს აბა ეხლა ნაციონალის გარდა ვინ გაუჩალიჩებდა ამას ხო ვიღაცა იმასია ან შეიძლება ეს კამრების შემოჭერის პრინციპით იმოქმედეს ამ პოლიტიკის შედეგი იყო სასწრაფოს თანამშრომლებს ხო შეუკერეს სტანისამოსი და ნაჭერი რაც მორჩათ უკვე ამათმა შეიკერეს ეს გამოსაშვები კაცაცია მე მგონი ყველანი დავრწმუნდით რომ მართლა არ გჭირდება ეს სამხედრო აღლუმები ვიფასო მეგობრებო საერთოდ არ გჭირდება ყოველგვარი იარაღის გარეშე ჩაცმულობითაც დავაფრთხეთ მტერი ჩაულებრივად შეშინებულები არიან ჩაიარა რიგის სამიტმა შეიძლება ასეც ითქვას ჩაგვიარა რიგის სამიტმა არ მოხდეს ევროპასთან უვიზო რეჟიმი თუმცა ირაკლი ღარიბაშვილი იყო ამჯერად ამაყი და ამაყათაც განაცხადა რომ წინა მთავრობასთან შედარებითო ჩვენო ძალიან დიდი ნახტომი გავაკეთეთო ძალიან დიდი ნახტომი გავაკეთეთო მართალია დიდი ნახტომი გავაკეთეთ ბატონო ირაკლი ძალიან დიდი იმდენად დიდი ნახტომი გავაკეთეთ რომ ევროპას გადავახტით ხო და ეხლა იქიდან შევიდეთ ევროპაში იქიდან ვაპირებთ რომ იქიდან მხრიდან შევიდეთ ამ სამიტზე 6 ქვეყანას გვაჩუქეს სასტვენები ფრინველების ხმით ანუ ფრინველების ხმას გამოსცემდა ეს სასტვენი ამას სიმბოლური დატვირთვაც ჰქონდა მაგალითად აი ფრინველებისთვის საზღვრები არ არსებობს ესეთი დატვირთვა ჰქონდა ნუ ერთგვარი იმედი მოგცეს ევროპელმა ლიდერებმა საქართველოს საჩუქრად შეხვდა სასტვენი ინდაურის ხმით მართლაც როგორ შეგვეფერება ინდაური ძირფასო მეგობრებო ძალიან დაგვისტვეს ევროპა გავაგონეთ დაგვისტვეს ევრაზიული კავშირი ამათაც გავაგონებ და აი კი დავდივართ ესე ამაყად გაფხორილები ესე შეულები ირაკლი ღარიბაშვილმა გულისწყეტით განაცხადა რომ საქართველოში დღესო მხოლოდ 3.700.000 ადამიანი ცხოვრობსო ბევრი ადამიანი წასულია უცხოეთშიო არადა ჩვენ ქვეყანას იმდენი რესურსი აქვს რომ წესითო არ უნდა გვიჭირდესო და ეს ემიგრანტები რატომ არ ჩამოდიანო ჩვენს ქვეყანაში ისე რატო არ ბრუნდებიან რატო არ ვერ ხვდებიო ამასო ნუ ემიგრანტებმა უპასუხესო ასეთი სულელური განცხადების გამო რატომ არ მიდიხართო თანამდებობიდანო მაგასო ჩვენც ვერ ხვდებითო აქედან უპასუხეს იქიდან უპასუხეს ისე ბატონო ირაკლი მაინც და მაინც ხმამაღლა ნუ იტყვით ბევრი რესურსი რო გვაქვს თორე ხო ხედავთ ერთი რესურსი უკვე აღარა გვაქვს ისტორიული რესურსი იყო ერთი ესეთი ძალიან ახლოს იყო ჩვენთან ღარიბაშვილად თქვა რომ საქართველოში 3.700.000 ადამიანი ცხოვრობსო მე მგონი ეს არასწორად თქვა 3.700.000 ადამიანი არსებობს იმიტომ რომ ცხოვრობ ძალიან გადამეტებული და ისეთ ცოტა ამბიციური ნათქვამია მე მგონი ჩვენთვის პრემიერმა მთავრობაც შეაქო რა თქმა უნდა მთავრობის გარეშე ხო მთავრობას უაქებს პრემიერ-მინისტრი ნუ აი ჩვენი სწორი პოლიტიკის შედეგად 33.000 ადამიანით გავზარდეთო დასაქმებო 33.000 ადამიანი დავასაქმეთო და ესეთი ეს კარგია მაგრამ ეხლა ის 33.000 ადამიანია დასასაქმებელი ვის ადგილზეც ეს 33.000 ადამიანი დასაქმდა ესენია დასასაქმებელი მოკლედ ყველაფერში უცნაურები ვართ რა აბსოლუტურად ყველაფერში ვართ უცნაურები საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა ძვირფასო ტელემაყურებლებო ერთადერთი მსოფლიოში სადაც დასაქმებულთა და უმუშავართა რაოდენობა ერთდროულად იზრდება გადაიდე საოკუპაციო ზოლიდან გახშირდა ადამიანების გატაცება უკვე 129 ადამიანია გატაცებული ამ ბოლო პერიოდში ამ დროს სახელმწიფო მინისტრი პალატა ზაქარეიშვილი რომელსაც ეს პრობლემა პირდაპირ ეხება დუმს ხმას არიღებს მე მგონი ზაქარეიშვილი სტალინის იდეოლოგიას იზიარებს ასე მგონია მე იმიტომ რომ ერთი ადამიანის გატაცება არის ტრაგედია თორე ეხლა აი ასობით ადამიანი უკვე სტატისტიკა არის ჩვეულებრივად და ეხლა ამაზე როგორ იმ ადამიანებს მინდა მივმართო წითელი დროშებით რომ დარბოდნენ გორში არ გინდა ცოტა ხნით თქვენც რომ საოკუპაციო ზოლთან რომ დადგეთ იქ მიდამოეცი რომ გამოიართ არ გაინტერესებთ რა მოხდება
როგორც ისიც 20,000-მდე ბავშვი, რომლებიც წლის ბოლომდე ხვდებიან 6 წლის, სკოლის გარეთ დატოვეს. აღმოჩნდა, რომ ამ ბავშვებს ბაღშიც არ დაებრუნებენ, შეიძლება არ დააბრუნონ ბაღში, ყოჩახ ამ მთავრობას. ყოჩახ იცის, როგორ ქვეყანასაც ახვედრებს ამ პატარებს, ამ ბავშვებს და თავიდანვე აჩვევენ გაურკვევლობაში ცხოვრებას. თავიდანვე.